სიუჟეტს და ჩართვებს და კი ბატონო მოვისმინოთ. მოგესალმებით, თუ ვინმეს უჭირს, მათ შორის გონებრივად არის ბატონი მდინარაძე, ფაქტია ხა ეს, რასაც ჩვენ მისგან ვისმენთ, ეს არც კვალიფიკაციაა, არც პოლიტიკური კვალიფიკაციაა და არც ახლა ამ დღეს უნდა უსმინო პირდაპირ ეთერში რა უნდა გავაკეთოთ. არ მისმინოთ და დატოვოთ ეთერი. არა, ეთერის დატოვება მე არ მჩვევია. თქვენ გადაგიხართ ამ დღეზე რომ ეს ყველაფერი გადაფაროთ. აგებთ დებატებს რეალურად საკმარისად ვისმინეთ თქვენი აბსოლუტური იდიოტიზმი, ეხლა მომისმინეთ მე. თქვენ მიჩვეული ხართ ერთი წუთი და ეხლა მომისმინეთ. დადგმებს ვინ არის? მიჩვეული ეხლა მოგასმენინებთ. ეხლა მოგასმენინებთ ვინ არის? ეხლა მოგასმენინებთ ვინ არის დადგმებს მიჩვეული. ბატონი მამუკა მდინარაძის საადვოკატო, არათუ ყველაზე ანაზღაურებადი ადვოკატი არიყავით. არავის არ გაუგია თქვენი საადვოკატო მოღვაწეობის შესახებ არაფერი საერთოდ. თქვენ იყავით კლასიკური გამყიდველი ადვოკატი, რომელიც სახელმწიფოსთან თანამშრომლობდა და მთელი 4 წლის განმავლობაში ამის გამო მოხდა, ფულს იღებდა ამაში კლიენტებისგანაც და სახელმწიფოსგანაც, სუსის აგენტი იყავით, ჩვეულებრივი, მათ შორის ნინუას ადვოკატი იყო, რომელიც გაყიდეთ ჩვეულებრივი. ეხლა მომისმინეთ ბოლომდე ერთი წუთით რა. აი ხა ეს რაღაცა მომისმინეთ ბოლომდე და მე გამეცით პასუხი რა. დაბრალებები მომისმინეთ ერთი წუთით და მე გამეცით პასუხი. იყავით სუსის ადვოკატი ჩვეულებრივად, ყიდით თქვენს კლიენტებს, რომლებიც სახელმწიფოს წინა ნინუას ადვოკატიც იყავით და ბოლომდე გაყიდეთ ის, ამაში აიღეთ ფული, ეს დაგიფასდათ და გახდით ქართველი ოცნების წარმომადგენელი. დაასრულეთ ერთი წუთი და მე მომისმინეთ და გამეცით პასუხი და მეც გავცეთ. შეიძლება ნუყვირი ხარ პირდაპირ ეთერში არ აგავთ. ამის შემდეგ ორივეს მინდა. ამის შემდეგ ჩემი ორალურ ხელებს მე გამსვაფროთ. ძალიან თემებს ეხებით. ეხლა და ქართველი კაცი შეეხება ეს შეეხება არ შეიძლება. მე ვისაუბროთ ვინ რა შეეხო რა. თქვენ თვითონ შეეხეთ იმას რომ მე ქთამი მივეცი ვიღაცას, ამიტომ ვერ გამაჩერებთ ეხლა ყველა ლაპარაკობ. არა, ქთამი მიეცით არ გეუბნებით. ლაპარაკობები დავთენდობ. ეხლა შეგეშინდათ რა. ეხლა შეგეშინდათ. მაგაში დამადანაშაულობთ. მე მეუბნებით შიშზე მე ლაპარაკობ. თქმა უნდა თქვენ გელაპარაკებით ეხლა შიშ არ ხარ, ყველასთვის ცნობილია. არც ადვოკატად ვარ გიხარ, არც კაცად და არც პოლიტიკოსად. პირდაპირ ეთერში გეუბნები მაგას. მე ვისაუბროთ მაგაზე. კორექტულად ვისაუბროთ ძალიან გთხოვთ. ეხლა გავაგზავნოთ. არა, ვერ ვესაუბრებ კორექტულად ადამიანს, რომელიც ამ წუთში მადანაშაულებს გაღიზიანება. ერთი წამი ეს გამოიწვია რეალობა. სიმართლე არის ძალიან რთული და მწარე. კარგი, გაჩვენდით ეხლა სისულელე ესეთი შეურაცხყოფები თუ შეიძლება მე ვცდილობ ეხლა რა შეეხება იმას რაზეც თქვენ ვისაუბრეთ არაფერს არ გადავიდე შეურაცხყოფაზე მიუხედავად იმისა რომ ვერც ფიქრობ რა არის ამის შეკით რასაც გეუბნები აბსოლუტურ სისულელეს როგორც იურისტი ასევე და როგორც პოლიტიკოსი აზრზე არ ახართ არც ერთ მიმართულებით პირდაპირ გეუბნები ხა რა შეეხება დანარჩენ ჩვეულებრივად გაფუჭებული ხართ რა აი გაგაფუჭათ ბიძინა ივანიშვილმა დასაწყისშივე თქვენი კარიერის როგორც იურისტი ვერ შედეკით როგორც პოლიტიკოსი უკვე ვერ შედეკით